გამოშვებას ვიწყებთ შემზარავი ფაქტით ბათუმში მერვე კლასის მოსწავლეებმა თანატოლს სცემეს და სიტყვიერი შეურაცხყოფა მიაყენეს. მოზარდებმა შესაბამისი ვიდეო მასალა სოციალურ ქსელში ატვირთეს. ირკვევა, რომ მერვე კლასის მოსწავლე ერთ-ერთ უფუნქციო რესტორანში წაიყვანეს და ფიზიკურად გაუსწორდნენ. არასრულ წლოვნებმა სასტიკი ფაქტი მობილურით გადაიღეს და ინტერნეტში გაავრცელეს. მომხდარს წინ ძალადობის მსხვერპლის მიმართ კიბერბულინგი უწყოდა. სკოლა უმძიმეს ფაქტს ადასტურებს. დირექტორის ინფორმაციით დაზარალებულის მშობლებმა შინაგან საქმეთა სამინისტროს უკვე მიმართეს. მისივე თქმით, ფაქტი სასწავლო დაწესებულების ტერიტორიაზე არ მომხდარა. შემთხვევას ბავშვების საკითხებზე მომუშავე ორგანიზაციაც გამოეხმაურა. ელქანში ამბობენ, რომ სკოლებში ბულინგისა და აგრესიის ფაქტები ხშირია. შინაგან საქმეთა სამინისტრომ საქმეზე გამოძიება სისხლის სამართლის კოდექსის 151 მუხლით დაიწყო, რაც მუქარას გულისხმობს. გითხარი რა ხარ? მითხარი თქო რა ხარ? კიდე გაიმეორთ არ დაგარწყამ კიდევ ერთხელ. ხოდა შეიძლება დედა ფაგერ მეტა ნინი. სკოლის ტერიტორიაზე არ მოხდა ფაქტი. ეს არათავისუფლებს სკოლას პასუხისგებლობიდან, რადგან ძირითადად ბავშვები საგაკვეთილო პროცესიდან გადიან და იკრიბებიან სხვადასხვა პარკებში და სკოლა ვერ ახერხებს ამის მონიტორინგს. რეალურად ძალიან ბევრ შეტყობინებას ვაკეთებთ ყოველდღურად სხვადასხვა სკოლაში და ვითხოვთ, რომ ბავშვების მონიტორინგი მოხდეს, რაზეც სკოლა ხშირად გამოთქვამს პრეტენზიას. ამიტომ ვფიქრობთ, რომ მაქსიმალურად უნდა ჩაერთოს ახალდანიშნული სოციალური მუშაკები და იმუშაონ ამ მიმართულებით, არამხოლოდ ბავშვთან, არამედ მშობელთან და სკოლასთან. საჭიროა კოორდინირებული ერთობლივი მუშაობა და ამ ფაქტების გამოაშკარავება ძალიან მნიშვნელოვანია, რადგან ბავშვებმა უნდა გაიგონ საბოლოოდ, რომ ეს არის დანაშაული.